გამარჯობა, დღეს 30 მაისია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1980 წლის 30 მაისს დაიბადა ინგლისელი ყოფილი ფეხბურთელი და ამჟამად მწვრთნელი სტივენ ჟერარდი. ის იყო ინგლისის ნაკრებისა და ლივერპულის დიდებული კაპიტანი. სტივენ ჟერარდი დამსახურებულად ითვლება ერთ-ერთ უდიდეს ცენტრალურ ნახევარმცველად ფეხბურთის ისტორიაში. 1976 წლის 30 მაისს დაიბადა შვედი ყოფილი ჩოგბურთელი და ამჟამად წარმატებული მწვრთნელი მაგნუს ნორმანი. 1992 წლის 30 მაისს დაიბადა ამერიკელი კალათბურთელი ჰარისონ ბარნსი. 2015 წელს ის გახდა NBA-ის ჩემპიონი Golden State Warriors-თან ერთად. ამჟამად ის თამაშობს NBA-ის გუნდ San Antonio Spurs-ში. 1999 წლის 30 მაისს დაიბადა ინგლისელი ფეხბურთელი ედი ნკეტია. 1975 წლის 30 მაისს დაიბადა ამერიკელი ბიზნესმენი და ინჟინერი მარისა მეიერი. ის ცნობილია Google-ის ერთ-ერთი პირველი ინჟინერისა და Yahoo-ს ყოფილი აღმასრულებელი დირექტორის როლით. 1971 წლის 30 მაისს დაიბადა ბრიტანელი კინორეჟისორი, პროდიუსერი და სცენარისტი დანკან ჯოუნსი. ის ცნობილია სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრში შექმნილი ფილმებით. 1909 წლის 30 მაისს დაიბადა ამერიკელი ჯაზის კლარნეტისტი და ორკესტრის ლიდერი ბენი გუდმენი. მას ხშირად სვინგის მეფედ მოიხსენიებენ. ის იყო ერთ-ერთი პირველი მუსიკოსი, რომელმაც ჯაზის ჟანრი ფართო საზოგადოებას გააცნო და მისი პოპულარიზაცია მოახდინა. 1992 წლის 30 მაისს დაიბადა ინგლისელი მსახიობი და პროდიუსერი დანიელ ჰაროლდი. 1981 წლის 30 მაისს დაიბადა ამერიკელი რეპერი და სიმღერების ავტორი რემი მა. ის ცნობილია თავისი ძლიერი ლირიკით და გავლენიანი როლით ჰიპ-ჰოპის სამყაროში. 1936 წლის 30 მაისს დაიბადა გამოჩენილი ქართველი და საბჭოთა ფეხბურთელი, საბჭოთა კავშირის სპორტის დამსახურებული ოსტატი, საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი, საპატიო ნიშნის ორდენისა და ღირსების ორდენის კავალერი სლავა მეტრეველი. ის ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო მარჯვენა ფლანგის მოთამაშედ საბჭოთა ფეხბურთის ისტორიაში. სლავა მეტრეველი იყო 1960 წლის ევროპის ჩემპიონი და 1964 წლის ევროპის ვიცე-ჩემპიონი საბჭოთა კავშირის ნაკრების შემადგენლობაში. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.